განვაგრძობთ გამოშვებას ჭიათურის ყოფილი გამგებელის საქმიანობით. სამართალდამცველები დაინტერესდნენ გოგი ჩიკოლაძესთან ერთად პროკურატურამ გამგეობის არქიტექტურის სამსახურის უფროსი და მთავარი სპეციალისტით დააკავა. ყოფილი მაღალჩინოსნების საქმეზე სასამართლო სავარაუდოდ თვალ გაიმართება მათ ბრალის სამსახურებრივ კულგრილობაში ენდებათ. კერძოდ საუბარია ჭიათურაში საშევარდნო სკლდის გამამაგრებელი სამუშაობის არასრულყოფილად შესრულებაზე, რაც მუნიციპალურ ბიუჯეტს მილიონამდე დოლარი დაუჭირდა. ჭიათურის საკრებულოს თავმჯდომარე აცხადებს, რომ აღნიშნულ საქმეზე მოკლება თვეების წინ დაიწყო. აღნიშნულ სამუშაოებზე თარობის პირ გამოყოფილი იყო მილიონი ლარი. 2011 წელს შესრულდა სამუშაო 800,000 ლარის სამუშაო შესრულდა. მომავალ წელში მიმდინარე წელს 187,000 ლარის სამუშაო მიღებულია, ჩაბარებულია. ამჟამად საქმე ამოღებულია ყველაფრის შესრულო სამუშაო ორგანიზაცია ფინანსური პოლიციის პირ. როგორ შეიძლება პოლიტიკური საჩული მას კონდეს, როცა ეს დაწყებულია მანამ სანამ ახალი ხელისუფლება მოვიდოდა. აბსოლუტურად ეს არანაირად არ ესადაგება სიტუაციას. დაწყებული საქმე იყო და საერთოდ არ ეცოდა ახალმა თქვათ პროკურატურის ხელმძღვანელობამ ამ საქმის საერთოდ არ ეცოდინებოდა ამ საქმის არსი თუ არ იქნებოდა დაწყებული.